Hello guys. Hi. Welcome to our YouTube channel. We are Becca and Guanza. We are going to teach you some easy words and phrases in Georgian language. And this is our first video. Yeah. So we have chosen some basic phrases. If you have any other recommendations for us, please let us know in the comment section down below. Մարամ միղթտիտ հրոմ մրաղաց կարտուլի այդտորյան մայինց արձիս ակտիվուրի իղոր, միլիոն ամդե խաղխի որդ դա ինտերես էվ դիտի արիղոր, դա նու մե պրանգուլ տուտորյալս ուխուր էպ դի յուտուբ զէ, դա ամ իս միխերիս անալոգիուրիս Հուպրիկած դավամատոտ չույնս ամ հոդա վիդեո բլոգինգս։ Հանց աս մոյեցոն այս իդիէ դա շենտեք չավծ էրդ պիրվել վիդեո դա դավտետ համջ գուպշ։ Կամող մեորը բարոգորի իղա։ Կամող մեորը բարիղո սասցավուլի Եսի արդագույ թուլի ամարը ձիրիթադա դիսպրազը պիճամովուծ առատրած չույն թյթոն մուգզավորով իսրոսկ ճերդավախով էր ոգործ տուրիստապս, միտորը խսխականրոց ավսուլ արդուտկատ եսպանը չի սապրանգը չի, վիցիտ ռարիս իս ձիրիթադի Մուսիկավորի ենա, ուծխոյելիստույս, արի սակմոր թուլի ենա, սակմոր թուլի գրամատիկիտ, այդ համդենատ ռիալուրի արոտ հենի կաղկոտիլ էվի թունձ այս սասավուրո կարտուլի իստավուս ուծխոյելիստույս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 ույ Ես որիվ է պլանգիր աղացները տավարը Հոմելիս մակորեբելի կավտու պրոանովիս Մեր թեմաց ես է էրթատ ավարջի էտի միտոմրով ռարիկ իդավիսատիր այդ տուրիստեպս չերտաբացտը նուրոտ ավսխադի տավի պիկրատ մի ուղթտրու այկ ադատգիլ է բաստանդակ ավշիրոբուլի պրոբլեմը բիակութխովմ ձիրիթատ
გამიყვან. ათად გამიყვან. რა ღირს რუსთაველამდე და ანუ ესეთ მარტივი რაღაცები აი ხა რამდენად რეალურია, ძალიან რეალურია, იმიტომ რომ თანამედროვე სამყაროში ნუ თუ ძალიან პროფესორობა არ გინდა და რაღაც დაწერა იმენაზე რაღაც წიგნის ან რაღაცის ხო მოგზაურობა თუ გინდა და ეს მარტივია ყველა ეს ტუტორიალი შესწავლა ჩასვლისას რო უბრალოდ კოორდინაცია მოახერხა. კომუნიკაცია და კომუნიკაცია ჰოდა. ხო, რა ნიშნავს ეს ჰოდა და საიდან მოვიდა? ძალიან ბევრი ვერსია გქონდა. ხო, ჰოდაზეც ბევრი ვერსია. რეალური გვაინტერესებს ჩვენ. ხო და მაკედონ მოდის რომ იმდენი ვერსია გქონდა და ზოგი რას ნიშნავდა ზოგი რას და ბოლოს ერთი ამოვიხნო შედამოდეს ჰოდა დავარქვათ რომელიც არც არაფერს ნიშნავს და თან რაღაც ყველაფერს ნიშნავს. და ყველა ვიკენებს შე. და ახლა მე ვარ ინტრიგალი და მინდა ინგლისური სწავლა. აი, აი, გამოჩენალითად აი ხა უცხოელთან მაგ შეხვედრა და მჭირდება ასეთი ინგლისური სწოდნა. ლეპი ლომისა სწორია, ძუ იყოს სხვადია. ხო, ანუ ინგლისურად მინდათ რომ ეს ინგლისურად მინდა რომ ინგლისურით როგორ მარტო ქართულსაც ასწავლი თქვენს მომხმარებლებს. Everyone is equal. აი ძალიან მარტივად. ლეკვის დაიკარგა, ლომის დაიკარგა, მაგრამ ყველა თანასწორია. ლეკვის, ლომის და გოდერძის ინტრიგობა შეიძლება მე მინდა გიქრათ ამბავი. ძალიან მარტივად განსაკუთრებულად გამოსახულ უბრალოდ ხარ ყველა თანასწორია. ლეკვი იქნება ლომი, გოდერძი თუ ნუცასწორია. ძალიან დიდი მადლობა, წარმატება უნდა გისურვოთ, რა ინტენსივობით აპირებთ რომ ამ ჯგუფში ატვირთოთ ხომ და მხოლოდ ამ ჯგუფს მოიცავთ? არა, სხვა ჯგუფებსაც მოიცავთ და ჩვენს ჰოდაზე, ჰოდას Facebook გვერდზე ვდებთ. ინტენსივობა ალბათ კვირაში ერთხელ როგორც მოვახერხებთ, მაგრამ გვინდა რომ გავაგრძელოთ აუცილებლად და დავამატოთ სხვა ვიდეოებიც. შემოთავაზებიც არის უკვე ძალიან ბევრი, აი თქვენ საუბრობდით რაღაც ფინანსურ იმაზე, ხო? თვითონ მაყურებლებისგან წამოვიდა რომ გააკეთეთ რაღაც საიტია სპეციალურად, სადაც ჩვენ დონაციას გავწევთ და დაგეხმარებით კამერით რაღაც ხმის ჩამწერიმით და თვითონ ხალხისგან წამოვიდა უცხოელებისგან ძალიან სტარტაპერების ამბავი. ხო, და ჩვენ არ თქონდა ეს იდეა და არც ის რა ქვია, ჩვენ უფრო YouTube-ზე ენთუზიაზმი ხდება, ხო? აი, არა გაზიარების იდეა ქონდა მხოლოდ და მხოლოდ. ჩვენ ვიდეო YouTube ბლოგერობა, რაღაც YouTube-ზე ნახველები და ეს რაღაც ვიდეოების. ხო, მე ერთი იდეა გამიშთა. ახლა მაშინ როდესაც ასწავლეთ ქართულ ენას, ხომ არ იქნებოდა კარგი, რომ საქართველოს ღირსშესანიშნაობის შესახებაც ერთი ორი სიტყვა კი თქვა, გეგმავთ რამე ასაც? კი, გქონდა ეგ. თუ შემოვიჭერთ კი. გქონდათ და აღარ გაქვთ? არა, გვაქვს. ამინდებს ველოდებით. ხო, სიუაჭე სამ. თუ ესე გიყვართ ხო მოგზაურობა? ძალიან. რომელიმე ენა თუ გახსენდებათ, რომელიც თქვათ აი წინასწარ სანამ წახვიდოდით კონკრეტულ ქვეყანაში, ესე ისწავლეთ მარტივად ვიდეო ბლოგის საშუალებით. აი, ესპანური. მე ვემზადებოდი ძალიან ბარსელონაში სანამ წავედით 1-2 სიტყვა რომ ცოდნოდა და მაგრამ ისეთი ესპანური სწავლა, იქ კონდუქტორებს ელაპარაკებოდა ისეთი ესპანურით მე კი. მაგრამ ხოლოდ ვიდეო ბლოგები თქვენ ხა? მაკედანთან აუდიალი ვარ მე თვითონ და ფილმებით და ესე ანუ სმენით გაცილებით უფრო მეც ვწავლობ ვიდრე არ ვიცი სახელმწიფოებით. ხო, მაგრამ ფილმების ყურების დროს ხო არავინ არ გითარგმნით თქვენს ენაზე და არა, მაგრამ ვიზუალი არის. სულ შურს ასე ხატებით ვწავლობ, ხო, ეგ სურათებით ვწავლობ და აუდიო. თუმცა ფილმი, აი ნახეთ მე ჩემ თავზე მაქვს გამოცდილი ფილმი, რომლის შინაარსიც იცი. ანუ ფილმი რომელსაც იცნობ და სადაც იცი რა დიალოგებია. აი ამ ფილმს რო უყურო უცხო ენაზე უფრო ილექება და უფრო დაგეხმარება. კი, კი, სწორია, ძალიან კარგი. მოკლედ, რაჯობია ისწავლო ინგლისური და ასე გიგიოდნენ, მასწავლებენ ქართული ინგლისელებს გულის უცხოელებს. გოდერძის ინგლისური სწავლა ჩარჩენილია ეს ბატონო. ნახეთ როგორ იცინიან აუცილებლად. შენ თუ კიდე სუაჰილი. აუცილებელი არ არის, მაინც და მაინც უცხოელი იყო და ასე ისწავლო ქართული. პირიქითაც შეიძლება ხო რომ ინგლისურის ვისწავლოთ აი ამ ინტერაქციით ასე ვთქვათ და მოკლედ წარმატებები მინდა გისურვოთ. დიდი მადლობა. ალენ ჩაბაღაშვილი და განცა ჩახავა იყვნენ ჩვენი სტუმრები ახალგაზრდა წყვილი რომლებმაც გადაწყვიტეს რომ უცხოელ სტუმრებსა და ტურისტებს და მომავალ ტურისტებს შეაყვარონ და გააცნონ ქართული ენა და შეასწავლონ რაც თავარია ისე რომ მათ შეეძლოთ რომ ტაქსის მძღოლს უთხრათ რომ ხუთად გამოვა. ეს მომეწონა ეს ბატონო. ძალიან დიდი მადლობა. ერთი კაცის და გავდივარ ესე წასწავლეთ რა. კი ბატონო.